სალამ მეგობრებო, კეთილი ხოს თქვენი მობრძანება ჩემს ახსენ. თუ ახალი ხართ ადაგავსოთ ახის გამოწერა და დიდი მადლობა ამისთვის. ნებისმიერ დამატებითი კითხვის შემთხვევაში აუცილებლად შემოგვიერთეთ ჩვენს Facebook ჯგუფში, სადაც ნებისმიერი კითხვის დასმა შეგიძლიათ. დღევანდელ ვიდეოში კი ვისაუბრებთ სუნამოს შესახებ. შვიდი ძალიან მარტივი ხრიკი სუნამოსთან დაკავშირებით, რომელიც დარწმუნებულია, რომ ძალიან დაგეხმარებათ. პირველი, ბატენიანება. იცოდით, რომ სუნამოს სუნი უფრო ხანგრძლივად დარჩება, თუ სუნამოს მიფკურებამდე კანს დაიტენიანებთ. ამიტომ თუ მშრალი კანი გაქვთ, აუცილებლად გამოიყენეთ დამატენიანებელი, ან იდეალურ შემთხვევაში სუნამოს შესაბამისი ლოსიონი. კომბინაციაში ერთად შეიძინოთ ხოლმე, ეს რა თქმა უნდა იდეალური ვარიანტია. ამ შემთხვევაში სუნამო რა თქმა უნდა განსაკუთრებულად ხანგრძლივად დარჩება. სწორი ადგილი შერჩევა, სად უნდა მიიფკუროთ სუნამო, რომ რაც შეიძლება ხანგრძლივად დარჩეს მისი სუნი. რომ ფილმს განსაკუთრებულად ძლიერი სუნი ჰქონდეს. ამისთვის იდეალური ადგილია ვენებთან, ასევე ყურების ქვემოთ, ადგილები, სადაც ყველაზე თხელი კანი გვაქვს, სადაც რა თქმა უნდა სისხლი კანთან ყველაზე ახლოს მოძრაობს, თბილია და სწორედ ეს სითბო ეხმარება სუნამოს იმაში, რომ პარფიუმის სუნი რაც შეიძლება მძაფრად შეიგრძნოთ. და რა თქმა უნდა ამიიფკუროთ დასაცმელზე, რადგან ძალიან მარტივად შეიძლება დაგრჩეთ ლაქები. მესამე, ალბათ ხშირად გინახავთ ხოლმე პარფიუმის მიფკურების შემდეგ აი ეს მოძრაობა, როდესაც აი ესე საკმაოდ ძლიერად უსმევენ ხოლმე ერთმანეთს ხელებს, რაც არასწორია. ძლიერი გადასმით პარფიუმის მოლეკულა ზიანდება და პარფიუმს სუნი ეცვლება. ამიტომ პარფიუმის მიფკურების შემდეგ ხელს არ უსმევთ, ძალიან სულ აი ესე დადებით, ეხებით ერთმანეთს ხელებით. ესა იდეალური ვარიანტი იმისთვის, რომ სუნამო გადაიდა. ისე რომ პარფიუმის მოლეკულები არ დააზიანებთ. მეოთხე, დარწმუნებული ვარ, ყველას მოგწონს, როდესაც თმაზე აგდის ხოლმე პარფიუმის სუნი. მაგრამ სინამდვილეში პარფიუმის თმაზე პირდაპირ მიფკურება არ შეიძლება, რადგან ნებისმიერ პარფიუმი შეიცავს საკმაოდ დიდი რაოდენობის ალკოჰოლს, რაც თმას აშრობს. ამიტომ ამისთვის მარტივად შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი სავარცხელი. პირველ რიგში აბკურებთ თქვენს პარფიუმს. შემდეგ იყენებთ თქვენს სავარცხელს, რომელიც სუნამოთი არის გაჯერებული, იმისთვის, რომ თმაზეც თქვენი საყვარელი პარფიუმის სუნი აგდიოთ. რა თქმა უნდა, არსებობს სპრეები პარფიუმის შემცველობით, რომელიც სპეციალურად თმისთვის არის დამზადებული, მაგრამ თუ ასეთი სპეციალური შენაძენის გაკეთება არ გინდათ, მაშინ სავარცხლის ხრიკი დარწმუნებული ვარ, ძალიან გამოგადგებათ. მეხუთე, სუნამოს რაოდენობა. დარწმუნებული ვარ, ყველას ჰქონია შემთხვევა, მაგალითად, როდესაც ტრანსპორტში ვსხედავთ და ამოდის ვიღაც ერთი, ვისაც პარფიუმის ფლაკონზე თითის აშვება დაავიწყდა. ეს განსაკუთრებით მძიმეა ხოლმე საფხულში, როდესაც ცხელა. პარფიუმს ჩვენი ცხვირი ორმაგად უფრო მძაფრად შეიგრძნობს ხოლმე. ამიტომ არ გადააჭარბოთ. ამისთვის კი მნიშვნელოვანია იცოდეთ, რა პროცენტული შემცველობით არის პარფიუმის ზეთები თქვენ სუნამოში. აქ გვაქვს რამდენიმე სხვადასხვა საფეხური. პირველი, ეს არის სუფთა პარფიუმი. როგორც ფრანგები ამბობენ, le parfum, რაც იმას ნიშნავს, რომ ასეთ სუნამოში პარფიუმის ზეთების შემცველობა არის 20% და ზემოთ დაახლოებით 70-80%-ამდეც კი შეიძლება ადიოდეს. სტარი სუნამოები, რომლის ნამდვილად 1-2 წვეთი არის საკმარისი რამოდენიმე დღისთვის. გაგიკვირდებათ და ასეთი პარფიუმები საკმაოდ ძვირიღებს. შემდეგია eau de parfum. ამსეთი სუნამოები 10-დან 20%-ამდე პარფიუმის ზეთებს შეიცავს, რაც ასევე საკმაოდ მძაფრია და ზედმეტი აქაც არ უნდა მოგივიდეთ. შემდეგია eau de toilette. ეს არის ანუ ტუალეტის წყალი, რომელიც ჩავს მაქსიმუმ 10%-ამდე, ანუ 10%-ი და ქვემოთ პარფიუმის ზეთებს. ასეთი სუნამოები ფასითაც უფრო იაფია, თუმცა ეს იმას უცა ნიშნავს, რომ ცუდია. თითქმის ყველა ზვირადღირებულ ბრენდს ასევე აქვს ტუალეტის წყალიც. ასეთი სუნამოები იდეალურია მაგალითად ზაფხულისთვის, როდესაც სუნამოს ისედაც მძაფრად შევიგრძნობთ ხოლმე, ან მაგალითად ისეთი ადამიანებისთვის, რომლებიც ოფისში მუშაობენ და ასე ვთქვათ, ერთ ოთახში სხვადასხვა ადამიანებთან ერთად უწევთ ხოლმე ჯდომა და ასეთ სიტუაციაში რა თქმა უნდა არ არის ხოლმე სასიამოვნო, როდესაც ვიღაცის სუნამო განსაკუთრებულად გვხვდება ხოლმე ცხვირში. ტუალეტის წყალი ასეთ სიტუაციაში იდეალურად გამოგადგებათ. შემდეგია eau de cologne, რომელიც ძირითადად მამაკაცებისთვის არის. პირველი eau de cologne დაამზადეს ხოთა შორის კოლონში, გერმანიაში.
ანუ კოლნის წყალი, აქედან წამოვიდა სახელწოდება და კოლნის წყალი დღემდე ძალიან ცნობილია და იქაურები ამით ძალიან ამაყობენ. ორდე კოლონებში გვხვდება მაქსიმუმ 5% პარფიუმის ზეთები. ანუ ყველაზე დაბალი შემცველობით სუნამოებს შორის აქვს სწორედ ორდე კოლონს პარფიუმი. და ბოლოს სხეულის სპრეები, რომელიც ზაფხულში განსაკუთრებით პოპულარულია ხოლმე, ესენი შეიცავენ 1-დან 3%-მდე პარფიუმის ზეთებს. ქალებს, რა თქმა უნდა, ძალიან გვსია მომებს ხოლმე, როდესაც ჩანთაში თან გვაქვს ხოლმე პარფიუმი და სუნამოს განახლება შეგვიძლია. ამიტომ არასოდეს არ ვთქვათ ვარი ტესტერებზე. თუნდაც ტუალეტის წყალი იყოს საკმაოდ დაბალი შემცველობის პარფიუმის ზეთები ჩიგნი, მთელი ფლაკონი პარფიუმის თანტარება, რა თქმა უნდა, არავის გვიხარია. ხოლო თუნდაც ტუალეტის წყლის ტესტერებიც 2-3 საათის განმავლობაში მინიმუმ თავისუფლად ინარჩუნებს სულს. მეექვსე, ძალიან მნიშვნელოვანია სად ინახავთ პარფიუმს. როგორც უკვე ვთქვით, სიცხე საკმაოდ მოქმედებს პარფიუმის აორთქლებაზე და რამდენად მძაფრად შეიგრძნობს სუნამოს სუნს. პარფიუმის მოლეკულები საკმაოდ მგრძნობიარენი არიან სიცხეს მიმართ. სწორი იქნება თუმად შეინახავთ ცივ, შრალ და ბნელ ადგილას, რაც არ უნდა აგრესიულად ჩხედოს. მე7. ქალებისთვის მე მგონი ყველაზე სასიამოვნო ნაწილი. ნებისმიერ პარფიუმს აქვს მოქმედების ვადა, რაც იმას გულისხმობს, რომ რაც არ უნდა ძალიან გვიყვარდეს ჩვენი ძვირად ღირებული პარფიუმი, რომელსაც მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში ვიპყურებთ ხოლმე, ყველაზე გვიან 3 წლის შემდეგ უნდა შეელიოთ ასეთ პარფიუმს. თუმცა, დადებითი მხარე არის ის, რომ ეს კარგი მიზეზია შოპინგისთვის და ახალი პარფიუმისთვის. მოკლედ, პარფიუმის ზეთებს და მათ ტექნოლოგიურ დამუშავებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორი სუნამო გამოდის საბოლოო ჯამში. პარიზში ვარ ნამყოფი პარფიუმერიის მუზეუმში. ხუთაებრივი ადგილია დედამიწაზე. პარიზში თუ მოხვდებით, აუცილებლად არ დაგავიწყდეთ პარფიუმის მუზეუმში შევა. ნუ, ჯერ ლური და მერე პარფიუმის მუზეუმში. დღევანდელი ძალიან მარტივი და მოკლე ვიდეოსთვის სულ ეს იყო, ჩემი 7 ძალიან მარტივი ხრიკი სუნამოსთან დაკავშირებით, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს დაგეხმარებათ. თუ თქვენს გაქვთ რაიმე საინტერესო რჩევები და ხრიკები სუნამოსთან დაკავშირებით, აუცილებლად გაგიზიარეთ კომენტარებში. დიდი მადლობა, რომ უყურეთ ვიდეოს და გნახავთ ჩემ შემდეგ ვიდეოში. ჩაო.